მოგესალმებით თითოეულ თქვენთაგან სულხმისი მადლობა იმის რომ გამოწერილი გაქვთ ჩემი რხი იმის რომ ლაიქებთ და კომენტარებთ ვინც არ მიცემთ გაგეცნობით მე ვარ კატო და შეგახსენებთ რომ პირადი დიაგნოსტიკისთვის უნდა მომწეროთ მითითებულ ნომერზე რომელსაც ვუკითხებ ხოლმე ვიდეოების ქვემოთ WhatsApp-ში. რაც შეეხება დღევანდელ გაშლას მინდა გავაკეთო ესეთი ცოტა ალბათ მე მგონი უცნაური გაშლა მე მგონი არ გამიკეთებია არასოდეს ის კი რომ არის თუ არა თქვენზე კონკრეტულად ნეგატივის მდგომარეობა კი ბატონო მაგრამ მე მგონი არ გამიკეთებია არის თუ არა ნეგატივი თქვენზე, თქვენს პარტნიორზე და თქვენს ურთიერთობაზე, ხო? შესაძლებელია არც ერთზე და არც მორეზე არ იყოს რაიმე ნეგატივი, მაგრამ ურთიერთობაზე იყოს ნეგატივი. მოდით ვნახოთ. ესე რა ვთქვათ, სამი ვარიანტი. მოდით სამი ვარიანტი იყოს, კი ბატონო. პირველი ვარიანტი იქნება ყვითელი. მეორე ვარიანტი იქნება ლურჯი და მესამე ვარიანტი მოდით იყოს წითელი. მგონი ჩანს სამივე ვარიანტი, პირველი, მეორე და მესამე. და ვნახოთ, არის თუ არა ნეგატივი. პირველი ვარიანტისთვის თქვენზე, თქვენს პარტნიორზე და თქვენს ურთიერთობაზე. ვინც პირველი ვარიანტი აირჩია, მოკლედ. ნახოთ ახლა გარემოზე დავდებ და ესე მივყვები. ნახოთ მეორე ვარიანტი ლურჯი ფერი ვისიც არის თუ არა ნეგატივი თქვენზე, თქვენს პარტნიორზე და თქვენს ურთიერთობაზე. და მესამე ვარიანტი ვინც აირჩია, ვნახოთ არის თუ არა თქვენზე, თქვენს პარტნიორზე და თქვენს ურთიერთობაზე. ვნახოთ. იმედია მანამდე აირჩიეთ ვარიანტები, მე დავიწყებ ყვითელით. პირველი ვარიანტი ვინც აირჩია, არის თუ არა თქვენზე ნეგატიური ზემოქმედება, არა თქვენზე არ არის, თქვენ საკმაოდ კარგი ენერგიები გაქვთ, თქვენ საკმაოდ დაცული ხართ, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ გიცავთ თქვენი საგვარეულო ხაზი, თქვენი წინაპრები, თქვენი ოჯახი, მფარველი ანგელოზი ოჯახის, ასე რომ თქვენზე ნამდვილად არ არის ნეგატიური ზემოქმედება, პირიქით, ანუ ესე ვიტყოდი, თქვენ ხართ მდგომარეობაში, სადაც ადამიანი არის დაცული და რაც არ უნდა გარედან იყოს დარტყმები, სამყარო და თქვენი საგვარეულო ხაზი ნამდვილად ცდილობს რომ დაგიცვათ. რაც შეეხება თქვენს პარტნიორს, თქვენს პარტნიორთან მიმართებაშიც გეტყვით რომ არ არის არც მასზე ნეგატიური ზემოქმედება, ადამიანი თვითონ არის ძალიან ისეთი სასიამოვნოდ თბილი, ანუ კეთილი შეიძლება ითქვას, ანუ ადამიანი რომელიც აკეთებს რაღაცას სამყაროში ისეც რის გამოც სამყარო მას პასუხობს დაცვით, ესე რა ვთქვათ, ხო? ანუ ან ეხმარება ადამიანებს, ან რაღაცას ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანი აკეთებს, ისეც შესაძლებელია უბრალოდ ლოცულობს, ხო? უბრალოდ აი ყოველ დილას ან საღამოს ამ ადამიანი ამბობს, რომ ღმერთო, მადლობა ყველაფრისთვის, უბრალოდ მადლიერია სამყაროსი, ვთქვათ და შესაბამისად სამყაროს ამ მადლიერებაზე პასუხობს დაცვით, ხო? ანუ არც თქვენზე და არც თქვენს პარტნიორზე ნამდვილად არ არის და რაც შეეხება ურთიერთობასთან მიმართებაში. იცით რა არის, აი ურთიერთობასთან მიმართებაშიც მე ესე ვიტყოდი, რომ ცდილობები შესაძლებელია იყოს თქვენი ურთიერთობასთან მიმართებაში რაღაცა პრობლემების შექმნის, არდალაგების, რაღაცა ისეთი მომენტები, მაგრამ მე ესე ვიტყოდი, რომ თქვენიც და მისი ენერგეტიკაც იმდენად არის სამყაროსგან დაცული, ან თქვენი საგვარეულო ხაზით და თქვენი პარტნიორის პირადი ხაზით, რომ ამ ეტაპზე მიუხედავად მცდელობისა ახერხებთ განეიტრალოთ და დაიცვათ ეს მდგომარეობა, ხო, რაღაცნაირად შეძლოთ თქვენმა ენერგიებმა თქვენს მიმართ გამოსროლილი არასწორი რაღაცა თვალი იქნება ეს თუ რაღაც ისეთი მომენტი, ბრძოლის უნარიანი ნამდვილად არის. თუმცა აქ მცდელობები საკმაოდ ვიტყოდი, რომ არის და შესაბამისად, ახლა ღმერთმა არქმევს, მაგრამ შესაძლებელია რაღაცა დააზიანოს, ხო, უბრალოდ ვთქვათ, არასასიამოვნო
პერიოდები დააყენოს თქვენს ურთიერთობაში. ან უბრალოდ რაღაცა პერიოდულობით ესეთი მომენტი გაქვთ, რაღაცა ერთმანეთთან ვეღარ ალაგებთ სიტუაციას. აი, რაღაც პატარ-პატარა შეფერხებები შეიძლება იყოს, მაგრამ როგორც ასეთი, რომ რაღაცა მძიმე მდგომარეობა ნამდვილად არ არის. ნახოთ, მეორე ვარიანტი, ლურჯი ფერი, ვინც აირჩია, არის თუ არა თქვენზე ნეგატივი. რაც შეეხება თქვენთან მიმართებაში, მოდით ესე გეტყვით, ნეგატივი როგორც ასეთი შეიძლება არ იყოს, მაგრამ ძალიან მარტივად იღებთ თვალს, ძალიან მარტივად ხდებით არა კეთილი სურვილი ადამიანების თვალსაჩინოში, ხო? ან ბევრს საუბრობენ თქვენზე განხილვის, ასე ვთქვათ, ეპიცენტრში ხდებით ხოლმე, თითქმის ყოველთვის თქვენი ცხოვრება განხილვაში, იმიტომ რომ ადამიანებს შეიძლება აქ არის რაღაც მომენტში ან სურთ თქვენი სილამაზის, ან უბრალოდ რაღაცა არ ვიცი რა შეიძლება დავარქვათ ამას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ მარტივად და ადვილად იღებს თვალს, ხო? თუ რაღაცა პრობლემების მდგომარეობა გაქვთ, ეს არის ის მომენტი, როდესაც ადამიანს რა იტყვიან ხოლმე გათვალულიაო, ეს რაღაცა მდგომარეობა, როგორც ასეთი კონკრეტული რაღაცა ესეთი ნაკეთები მდგომარეობა ნამდვილად არ ჩანს, მაგრამ აი ეს ვიღაცის არასწორი სიტყვა, ვიღაცის არასწორი თვალი, ხო, რაღაცა ეს მომენტები ნამდვილად მოქმედებს თქვენზე და შესაძლებელია თქვენს ხასიათზეც მოქმედებდეს პერიოდულობით. თქვენს პარტნიორთან მიმართებაში, რაც შეეხება თქვენს პარტნიორს, არ ვიცი, თქვენმა პარტნიორმა შეიძლება ან ეხა ჩაიტაროთ მე და ან რაღაცა მსგავსი, მე ესე ვიტყოდი, რომ თქვენ პარტნიორს ამ ეტაპზე განახლებული ენერგიები აქვს, განახლებული ენერგეტიკა აქვს. არ ვიცი რა აქვს ჩატარებული, მაგრამ არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში შესაძლებელია უბრალოდ ადამიანი თქვა ძალიან რელიგიურია და თქვა რაღაცა მომენტი არის. ან ვიღაცა უბრალოდ დაეხმარა მისი ოჯახის წევრი, ან რაღაც აშკარად ამ ადამიანის ენერგიები არის განახლებული. შესაძლებელია რაღაცა ციკლი ჩახურა და დაიწყო განახლება ამ ენერგიებმა, ხო? ანუ რაღაც ესეთი მომენტი. აქ უფრო ის მომენტია, როდესაც ადამიანზე პირიქით ძალიან კარგი ენერგიებია, განახლებული ენერგიებია და ადამიანი არ უნდა გრძნობს თავს ნამდვილად ცუდად. რაც შეეხება თქვენს ურთიერთობასთან მიმართებაში, აი ურთიერთობასთან მიმართებაში მე ესე ვიტყოდი, რომ აქ არის რაღაცა პატარ-პატარა ნეგატიური მდგომარეობა, შესაძლებელია ეს ზუსტად ის მდგომარეობა, როდესაც აი თუნდაც რო გითხარით თქვენს მიმართ გამოსროლილი თვალი რაღაცნაირად ურთიერთობაზეც მოქმედებს, ხო? აქ ესე კონკრეტულად რაღაცა ეს არ არის, მაგრამ მე ერთ რამეს ვხედავ, რომ შეიძლება აი განსაკუთრებით დააკვირდით, აბა სავსე მთვარეობის პერიოდში თქვენი ურთიერთობა ცოტა იძაბება, ან რო უახლოვდებით სავსე მთვარეს, ხო? აი რაღაცა მსგავს პერიოდებში თითქოს არის რაღაცა ესეთი დაძაბულობის მომენტი. აქ არის ხელი შემშლელი ფაქტორები. პირველ ვარიანტიდან ოღონდ ეს არის როგორი მომენტი, იცით, აი მე უფრო აქ ვიტყოდი, რომ შესაძლებელია რაღაცა უფრო მსუბუქი საკითხის, თქვათ, ხო, ანუ არა ესეთი კაფიოთ თქვენი თქვათ დაშლის ან რაღაცა გაფუჭების ან რაღაც, მაგრამ აი რაღაცნაირად, როდესაც თქვენ ურთიერთობის თქვათ შურთ, ხო? ან ვიღაცა არ არის კმაყოფილი, რომ თქვენი ურთიერთობა ამდენი ხანი გრძელდება, ან უბრალოდ აი აქ არის რაღაც ესეთი მომენტები და განსაკუთრებით აი ხო გონებთ ეს სიტუაცია უფრო მთვარის ფაზებთან მიმართებაში დააკვირდით, აბა სავსე მთვარის პერიოდში, ახლო პერიოდი, როდესაც უკვე 3 დღით ადრე ადამიანის ხასიათი როგორ იცვლება და როგორ რა ხდება თქვენს ურთიერთობაში, არის თუ არის კამათის მდგომარეობა, არის თუ არის ცოტა დაძაბული სიტუაცია, აი ამას მიაქცევთ, აქ არის რაღაც ესეთი მომენტები, როდესაც ადამიანები
ну შეიძლება ხო გქონდეს ეს იყოს თვალი, შეიძლება ეს იყოს სურვილი. შესაძლებელია რაღაც მომენტში თქვათ, არის ხომ ესეთ შემთხვევა, როდესაც ადამიანები არ არიან თქვენი ურთიერთობის მომხრენი და ადამიანზე გონებრივად მოქმედებენ ხო, ანუ როდესაც ხშირად ეუბნებიან, რომ აი არ არის შენი შესაფერისი, ან რაში გჭირდება, ან უკეთესი ნახე, ან რაღაც აი მსგავსი მომენტები აქ არის ესეთი ცოტა ესეთი მდგომარეობა. და მესამე ვარიანტი, ვინც წითელი ფერი აირჩია, თქვენზე არის თუ არა ნეგატივი, არა, თქვენზეც არ არის ნეგატივი, აქ ძალიან ისეთი პირიქით მოვიტყოდი, რომ ოჯახ კარგად ართმევთ თავს, საკმაოდ შეიძლება ბრძოლის უნარიანი ხართ, შეიძლება ითქვას, რომ იყოს თქვენზე ნეგატივი გაკეთებული, ფარხმალს არ ყრით ბრძოლის მდგომარეობა, შესაძლებელია განახლებულიც გაქვთ აქ რაღაცა წმენდის მდგომარეობაც გაქვთ ჩატარებული და ან უბრალოდ რაღაცა ამულეტს ატარებთ, ან ნახეთ, აქ არის თქვენზე დამცავი მდგომარეობა, რომელიც გიცავთ კონკრეტულად თქვენ, ან რაღაცა ამულეტს ატარებთ, ხო? ან უბრალოდ ახალი გაკეთებული გაქვთ წმენდა, ან უბრალოდ რაღაცა არ ვიცი იმხელა ენერგია გაქვთ და ბრძოლის უნარიანი ხართ, რომ ვერ მოქმედებენ და მაინც იბრძვით ხო ახლა, იმიტომ რომ რაღაცა ნეგატივია ხოლმე ადამიანზე, ადამიანები იწყებენ ხელფეხის მოშვებას, გონების გათიშვას, რაღაცნაირად დეპრესიისკენ წასვლას, არაფერი არ ახარებთ, მაგრამ თქვენ პირიქით, რაც უფრო მეტად იგრძნობთ თავს ცოტა რაღაცა არაკომფორტულ სიტუაციაში და რაღაცა დეპრესიული ფონს დაინახოთ, პირიქით, შეიძლება ითქვას ყველაფერს ეთიშებით და იწყებთ ბრძოლას თქვენი ხასიათის გამოსწორებაზე, თქვენი ენერგიის გამოსწორებაზე, ისე რომ აქ ნამდვილად არ არის, რაც შეეხება თქვენს პარტნიორთან მიმართებაში. აქ გეტყვით, რომ თქვენს პარტნიორს სამწუხაროდ აქვს ნეგატივი, აქ ადამიანს რაღაცა ასე ვიტყოდი, რომ აქ თვითონ ამ ადამიანზე არის ნეგატიური ზემოქმედება, ადამიანი რაღაცა კარგს ეუბნებოდეთ და სიკეთეს ეუბნებოდეთ და სათავისოდ ეუბნებოდეთ, ადამიანი სულ რაღაცა წინააღმდეგობაში მოდის ყველაფერთან, არ აქვს არაფრის ხალისი, არაფრის სურვილი, ყველაფერზე რაღაცა უარს ამბობს, ვერ დგავს ნაფიც, სადღაცა უნდა რომ თავი აარიდოს ყველაფერს, ხო, აქ არის აშკარად ადამიანზე ნეგატიური მდგომარეობა და ადამიანი ხარისხიანად ვერ არის ჩართული თავის ცხოვრების პროცესში, ესე შეიძლება ითქვას. და ურთიერთობაზე არის თუ არა გაკეთებული? არა, ურთიერთობაზე ნამდვილად არ არის, უბრალოდ აქ არის ის მომენტი, როდესაც მე ესე ვიტყოდი, რომ აქ ურთიერთობის მდგომარეობაში მის ნეგატიურ და რაღაცა ისეთ სიტუაციასაც თქვენ ანეიტრალებთ და ესე ვთქვათ, თქვენ ახერხებთ, რომ ურთიერთობის სრული ენერგია აიღოთ თქვენს თავზე, ხო, რაღაცა ეს მომენტი არის. და შესაბამისად ვცდილობთ, რომ რაღაცა გაანეიტრალოთ. ხო, თქვენ აი ურთიერთობაში თქვენ იღებთ ყველანაირ, ესე ვთქვათ, რესურსს თქვენდებთ ამ ურთიერთობაში და შესაბამისად ალბათ რაღაცა ანეიტრალებთ მაგიტომაც ამ ყველაფერს. თუმცა აქ ადამიანზე არის ნეგატიური ზემოქმედება და ადამიანი ბოლომდე აი როგორ არის იცით, თქვათ ერთი ნაბიჯი წინ, ორი ნაბიჯი უკან, ერთი ნაბიჯი წინ, ორი ნაბიჯი უკან, რაღაცა სამსახურთან მიმართებაში ბიზნეს, აი რაღაცის დაწყება უნდა ვერ დგავს, რაღაცის გაკეთება უნდა ვერ აკეთებს. აი სულ ისეთ მომენტში არის რა და ანუ აი აქ ეს მომენტი არის მესამე ვარიანტად. მოკლედ ესეთ გამოვიდა სამი ვარიანტის მდგომარეობა, ნეგატიური ცდილობების თუ არსებობის კუთხით, მე გისურვებთ რა თქმა უნდა ბედნიერებას, ჯანმრთელ და სავსე დადებით ენერგიებს და ყოველივე საუკეთესოს და დროებით დაგემშვიდობებით.